ქვეყანაში კომუნალური გადასახადების ამოღების ახალი მექანიზმი ამოქმედდება, თუნდაც ერთი კომუნალური გადასახადის გადაუხდელობის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეს ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის მიწოდება ავტომატურად შეუწყდება. შესაბამის კანონში ცვლილებები მიმდინარე თვეში შევიდა. ადმინისტრირების სამსახურს უახლოეს მომავალში წყალმომარაგების და ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისიის შექმნის ცვლილებებით სავარაუდოდ 1 იანვრიდან ამოქმედება. დეტალებს კი ნანუკა იორდანიშვილი დიამბობდა. ამის გადახდა რანაირადე და აი დამიდეთ ხელი თქვენს აირაბებო, ეს გაყიდეთ და ფული გექნებათ და მოიშორეთ ეს თავრობის ვალი. ეს ჩემთვის შეუძლებელია, დედა. ასე ზაირა კობახიძე სემეკის ახალ დადგენილებას აფასებს, რომლის მიხედვითაც ელექტროენერგიის წყლისა და დასუფთავების გადასახადი ერთ კვირაზე დაიტანება და ერთ-ერთი მათგანის გადაუხდელობა დანარჩენი ორი მომსახურების ავტომატურ გათიშვას გამოიწვევს. ამ სიახლით განსაკუთრებით უკმაყოფილოები პენსიონერები არიან. ამბობენ, რომ ერთდროულად სამი კომუნალური გადასახადის დაფარვა გაუჭირდებათ. რატომ გახდა საჭირო კანონში ასეთი ცვლილებების შეტანა? ამ საკითხზე უმრავლესობაში კომენტარს არაკეთებენ და ამბობენ, რომ გადაწყვეტილება სემეკმა მიიღო. თუმცა სემეკის თავმჯდომარე განმარტავს, რომ მათ საერთო კვირის მომზადება კომპანიებს კანონის შესაბამისად დაავალეს. ეს გადაწყვეტილება ხართ კანონის საფუძველზე მიღებული, ანუ კანონის შეტანის ცვლილებების თანახმად კომისიას დაევალა, რომ მიიღო ეს გადაწყვეტილება და შეეჩია ადმინისტრატორს. განახლებით ამ კვირის საქმმდებლობდნენ, ჩაუდგნენ კანონის დეპოზიტად იგივე რეჟიმში, როგორც ახამდე ხდებოდა. ვადების გადასახადის გადახდის ვადები აბსოლუტურად ყველა არის იგივე. ანუ სტრუქტურაზე უკანახალი დატანენ იქნება მისამართები იმ ბანკების ფილიალების, სადაც მოქალაქეებს შეიძლება სამაყო მოსაკრების გარეშე გადასახადების გადახდის ასევე. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ამბობს, რომ პირველი მოსმენისას უმრავლესობამ პირობა დადო, რომ კანონში ცვლილებები ამ სახით არ შევიდოდა. ლევან ვებხვაძის აზრით, ამ გადაწყვეტილებით ხელისუფლებას წყლისა და დასუფთავების გადასახადის ამოღება სურს, რადგან მოქალაქეები ინდივიდუალურად მხოლოდ ელექტროენერგიის დანახარჯს იხდიან. წყლისა და დასუფთავების გადასახადის ამოღება კი შედარებით გართულებულია. სა აქვს მინიმალური შემოსავალი ადამიანს, რასაკეთებს? ის ახდენს ამთახის გადანაწილებას. ჯერ ერთი ხდის, მერე მეორეს, ანუ ცოტა სიმას იხდის. ხა ბუნებრივია ცოტად გადახდას გაზი, ჩაუთვლის გადახდას და არ მისწერს თელას, რომ დენი გაუთიშე? ყველაფერი ხომ მაგაზია მიბული, რომ თელას აქვს საშუალება ინდივიდუალურად მოსხოვოს პასუხი მოქალაქეს, გაზს და წყალს არა. და ამაზე აბავენ, რომ თუ კი წყალს არ გადაიხდი, დენს გაგითიშავენ. ამის ერთმანეთთან ასე ვთქვათ, გაიგივება არის ჩემთვის წარმოუდგენელი და ესაც ჩემი საკუთარი მოქალაქეების დახრჩობა. კიდევ ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი ჯონდი ბაღათურია კანონის გაუქმებას სასამართლოს გზით გეკმავს. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი კი მოსახლეობას საგადასახადო დაუმორჩილებლობისკენ მოუწოდებს. ბუმ, სასწრაფოდ არ გაუქმებენ კანონს, ვაცხადებთ საგადასახადო ეროვნულ დაუმორჩილებლობას, რაც საერთოდაც დაანთავრებს ამ რეჟიმს. ეს არის აბსოლუტურად ანტიკონსტიტუციური აქტი, იმიტომ რა შვაშია. თუ ადამიანმა გადაიხადა ელექტროენერგიის ფული, ვის აქვს უფლება ჩაუჭოს მას ელექტროენერგია იმის გამო, რომ არაა გადახდილი წყლის ფული? ახალი დადგენილება ძალაში 2011 წლის 1 იანვრიდან შევა. მანამდე კი კომპანიებმა სიახლის შესახებ მოსახლეობას უნდა აცნობონ. სავარაუდოდ ეს პროცესი ნოემბრიდან დაიწყება.